მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, აგრეთვე ტაროს მოყვარულებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ორი დასტა, უკვე ვიცით ეს ორი დასტა. აი ლურჯი და წითელი დასტა. ლურჯ დასტას ვეკითხები აი ესეთ წყალქვეშა დინებებზე, რა სიტუაციებიც უნდა გცოდნოდათ, მაგრამ არ იცოდით. Და წითელ დასტას კი უფრო პოზიტიურ საკითხებზე ვეკითხები. Ვნახოთ აბა რა ინფორმაციები აქვს. Საუბრობ ორ ადამიანზე, თქვენზე და თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებაზე. Როგორ ხედავთ თქვენ ორივეს აი ამ ურთიერთობაში? Ვნახოთ. ვისაც აინტერესებს ეს თემა, ეს საკითხი, მიყურეთ დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენთვის საინტერესო რამე ინფორმაცია მიიღოთ. Ვისაც სურს ამ ურთიერთობის აღდგენა, ან გაგრძელება, ან კონკრეტული პიროვნების დაბრუნება ურთიერთობაში და ასე შემდეგ, შემორიგება. Ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, ხო? Მოდით დავიწყოთ პოზიტიური შეკითხვებიდან. თქვენი სიყვარული, თქვენი გრძნობები, როგორ ხედავს აი ამ გრძნობებს თქვენ შორის? Წითელი დასტა, როგორ ხედავს თქვენ შორის აი ამ გრძნობებს, ურთიერთ გაგებას, მიზიდულობას, მუხტს და ასე შემდეგ? Მისი ინტერესი, ხო? Მისი ინტერესი თქვენთან ყოფნის, აბა ვნახოთ. Რა ვქნათ, რომ ეხლა სიტუაცია ცოტა არ მომწონს თქვენი ურთიერთობის. ნახეთ, ნახეთ რა მოვიდა. ოთხიანის ხმლები, ფიქრი, თუ რა უშველოთ ამ ურთიერთობას. ოთხიანის კვერთხები. ოთხიანის კვერთხები, როგორ რაღაცა, იცით, რომ სამყარო გეხმარებათ, რომ რაღაცაზე აი რაღაცა არის საშუალება, რომ თქვენი ურთიერთობა შენარჩუნდეს, აღდგეს. ხუთიანის კვერთხებიც, სიტუაცია, რომელიც მოითხოვს დიალოგს, დიალოგის გზით. დიალოგის გზით დაალაგდება ეს ურთიერთობა. საუბარი, დიალოგი, შერიგება. მოდით ვნახოთ აბა რა წყალქვეშა დინებებს ხედავს და ავიღოთ ლურჯი დასტა. Რას ხედავს, რა წყალქვეშა დინებებს ხედავს ამ ურთიერთობაში? Ჩვენი ლურჯი დასტა, ვნახოთ წყალქვეშა დინებები. Რა იმალება ამ ურთიერთობაში, რა უნდა იცოდეთ? Რაც უნდა იცოდეთ. Აქაც ამოვიდა კიდე ოთხიანის ყვავი, რაც აი წითელ დასაშიც ამოვიდა ოთხიანის ყვავი. ოთხიანის ხმლები, ანუ იგივე ოთხიანის ყვავი, ეს არის ძალიან ისეთი სიტუაცია, როცა საგონებელში ადამიანი ფიქრობს, როგორ უშველოს ამ ურთიერთობას, როგორ დაიბრუნოს პიროვნება, ან როგორ შეინარჩუნოს ეს ურთიერთობა. ხუთიანის მონეტები. ხუთიანის მონეტები, ეს ცოტა არ იყოს ისეთი სიტუაცია, როცა გრძნობები ცივდება. ის მუხტი აღარ არის, რაც ადრე იყო. თუმცა ამოვიდა აქვე ათიანის მონეტები. ათიანის მონეტები, ეს არის როგორ თქვენ ქონდათ საუბრები და გეგმავდით ერთად ყოფნაზე, დაოჯახებაზე ფიქრობდით, ხო? ვნახოთ აბა დაოჯახვის პერსპექტივა. ეს რომელი დასტა, ლურჯი, ხო? დაოჯახვის პერსპექტივა რამდენად არის? დაოჯახვის პერსპექტივა. თქვენი შეხვედრა ჩანს, თქვენ ისევ შეხვდებით ერთმანეთს. Და ნახოთ აბა როგორი იქნება, როგორი შეხვედრა იქნება ეს, შევხედოთ. როგორი შეხვედრა იქნება ეს? ან მესამე პირი მიიღებს მონაწილეობას თქვენ შეხვედრაში, დაგეხმარებათ აი ამ შეხვედრაში, ან თვითონ ეს პიროვნება. ეს არის კვერთხების პაჟი, კვერთხების პაჟი, რომელიც რომელიც ვერ ვიტყვი, რომ აი ზამაიც და სერიოზული პიროვნება და სერიოზულად ყურებს ამ ურთიერთობას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სურვილი ჩანს მისი.
რადგანაც აქ ჩანს შეხვედრა, ესე იგი მისი სურვილიც არის, რომ დაბრუნდეს ამ ურთიერთობაში, ან ამ ურთიერთობა გაგრძელდეს უბრალოდ. Კარგით, მოდით ახლა ასეთი შეკითხვები დავსვათ. Რამდენად ძვირფასია ეს პიროვნება თქვენთვის? Და შევეკითხოთ ეს შეკითხვა წითელ ტაროს, წითელ დასტას უფრო სწორად. Რამდენად ძვირფასია ეს პიროვნება თქვენთვის? Რამდენად ძვირფასია ეს პიროვნება თქვენთვის? Ამოვიდა პაჟის მონეტები. Pajis monetele. Ampirovnebistvis prioritetul ar supra pulis șovna. Ragaz materialuri interesi aqs am adamians. Ampirovnebis gverdit amovida nakhit svatashoris kargi meugle ikneba tu es mamakatsi gaxteba tkveni meugle. Zalyan kargi meugle ikneba. Mas aqs gznoba. Tuzis guli amovida. Uqar khart zalyan, tanats tuzis guli amovida mastan dakavshirebit. Aba vnakhot mistvis rogori kalbatoni khart tken, mistvis rogori kalbatoni khart, mistvalshi rogori kalbatoni khart tken. Rtuli. Chota khom arjobda rom dagetvot tken urtiertoba mastan khom arjobia. Nu იქნებით ასეთი მკაცრი, nu იქნებით ასეთი მომთხოვნი, ზედმეტი არ მოგივიდეთ, ზედმეტი. Იმიტომ რომ აი ამ ზედმეტ მოთხოვნებს მიყავხართ კონფლიქტამდე და აგინდათ. Ნახეთ ტუზის კვერთხები ჩანს. Სურვილი თქვენ შორის იყო ადრე უფრო დიდი, მაგრამ ეხლა ამოვიდა აი ეს ამოტრიალებული. Გაუფრთხილდით ამ ურთიერთობას. Გაუფრთხილდით თორემ იცით რა არის თქვენი აი ასეთი ხასიათის გამო ხო შეიძლება ამ ადამიანმა ზურგი შეგაქციოთ ასე რომ გაითვალისწინეთ ეს გაითვალისწინეთ ეს პიროვნება არ არის მოსაშორებელი და თავიდან ჩამოსაშორებელი არ არის ძალიან კარგი მეუღლე გეყოლებათ მისის სახით მას უყარხართ იმიტომ რომ ამოვიდა აქ ტუზის გულთან ერთად ამოვიდა მისის სიყვარული ამოვიდა ძალიან დიდი და პატივისცემა თქვენს მიმართ მაგრამ როგორ რაღაცა იცით თუ შეაწუხებთ ამ თქვენი კაპრიზებით, თქვენი მოთხოვნებით, თქვენი პრეტენზიებით და თქვენი ეჭვიანობით. Ბოლოს და ბოლოს ეს სიყვარულიც დასუსტება, ხო, უკვე ინტერეს დაკარგავს ეს ადამიანი. კი, ვიძახით რომ სიყვარული, სიყვარული, სიყვარული ყველაფერს მოითმენს ადამიანის სიყვარული, არც მასი არ არის რა. Თუ თავს მოვაბეზრებთ ჩვენ ადამიანს ბოლოს და ბოლოს იტყვის რომ აი მართლა უკვე ზედმეტებში გადადის. Და ეს არ უნდა ათქმევინოთ ადამიანს, გესმით? Არ უნდა ათქმევინოთ მამაკაც. Თუ დაუშვათ დაშორება გიწერიათ, თუ დაუშვათ დაშორება გიწერიათ, ჯობს რომ გაახსენდეთ როგორც სათნო ქალი და გული უნდა წყდებოდეს გესმით თქვენზე. თქვენზე უნდა წყდებოდეს გული, ვიდრე გაგიხსენოთ რომ აი ასეთი იყო, ასე მაწუხებდა, ასე მიჭამდა ნერვებს და გულს. ხო? ხო ჯობია რომ რაღაცა სათნო როგორც სათნო ქალი, ქალის იმიჯი ისე დატოვოთ მის მეხსიერებაში. Რა თქმა უნდა ჯობს. Aba nakhot ekhla shevkhedot chven shevkhedot ramdenat mostsons samqaros es urtiertoba alkosha dinebebi rats unda vitsodet ramdenat mostsons samqaros es urtiertoba shevkhedot erti აქ ამოვიდა რვიანის ყვავი, ანუ იგივე რვიანის ხმლები. Სიტუაცია, რომელსაც განვითარება აქვს, მაგრამ რაღაცა უშლის ხელს. სავარაუდოდ ეს არის ცალმხრივად სიყვარული. ცალმხრივად უფრო მეტია სიყვარული რომელიღაცაში. სავარაუდოდ უფრო მამაკაცია ეს გრძნობა დიდი. Და აბა ნახოთ შევხედოთ შემდეგ სამყაროს საღამოს გზაზე რაღაც კიდევ უსიამოვნო ლაპარაკი და საუბარი ჩანს. ხო გემოვნებით, ხო შეიძლება რომ თავი შეიკავოთ და არ დაუშვათ აი ეს ნეგატიური საუბრები, არ დაუშვათ რა. Სულ რაღაცის გარკვევა გინდათ ან თქვენ ან მას, მოკლედ და
აი ესეთი რაღაც არ დავუშვათ, იმიტომ რომ ეს გრძნობებს კლავს, ჩემოკარგებო, ეს გამუდმებული კამათი, გამუდმებული რაღაცა უთანხმოება ღლის ადამიანს და ფიტავს ურთიერთობას. აბა შევხედოთ, ნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობის პერსპექტივებს. აქ ჩანს როგორც კაროლის კვერთხები, წარმატებული მამაკაცი კი ბატონო, აქვს წარმატება თავის კარიერა თუ რაც არის. მატერიალურად კარგი წარმატება უჩანს ამ ადამიანს ფინანსური მიმართულებით თავის საქმიანობაში. ისე რომ ეს ადამიანი ხელიდან არ არის გასაშვები. მაგრამ აქ არის ერთი რაღაცა. პიროვნება, რომელმაც იცის თავისი ფასი. აი ამ მამაკაცის ვსაუბრობ. პიროვნება, რომელმაც იცის თავისი ფასი, რომ დაუშვათ თქვენთან თუ არ იქნება და თქვენ თუ წახვალთ მისი ცხოვრებიდან, მან იცის, რომ ძალიან მალე გაჩნდება მის ცხოვრებაში სხვა თქვენს ადგილას. ასე რომ გირჩევთ, რომ შეინარჩუნოთ ეს ადამიანი. შეიძლება ეხლა თქვათ თქვენ, რომ რა თმინდა ასეთი მამაკაცი, თუ ძალიან ადვილად დამივიწყებს. მესმის თქვენი. მაგრამ არ უნდა მოაბეზროთ თავი, ჩემოკარგოს საყვარელ ადამიანს, საყვარელ ქალს, ესე ადვილად ხელს არ კრავს მამაკაცი. მამაკაცი არის დიდი ბავშვივით, მას სჭირდება სულ მოფერება, სულ ფოფინი, სულ ალერსი. ხო და ნუ ვისაც ეს არ შეუძლია და ვინც ეჭვიანობს და ვინც კაპასობს და ვინც პრეტენზიებით ავსებს, ის კარგავს კიდევაც პარტნიორს. ეს გაითვალისწინეთ, გოგოებო. ხო, ესე. ეხლა ვნახოთ ჩვენ როგორი ქალბატონი ხართ მის თვალში, შევხედოთ. როგორი ქალბატონი ხართ მის თვალში, ნახეთ. ეს არის აი ესეთი სიტუაცია, ტკბილმწარე ქალბატონი. ქალბატონი, რომელსაც მოაქვს მისთვის როგორც სიტყბო, სიყვარული ამავე დროს, უსიამოვნება, სიმწარე, ნერვიულობა და ასე შემდეგ. აი როგორც ეკლიანი ვარდი ისე ხართ თქვენ მისთვის, ეკლიანი ვარდი. და როგორ გრძნობს ეს ადამიანი ასეთ სიტუაციაში თავს, ასეთ ქალბატონთან როგორ გრძნობს თავს, ნახოთ აბა. როგორ გრძნობს თავს, ამას შეხედეთ. ეს არის ტუზის ყვავი, ნუ ასე. ასეთნაირი ტუზის ყვავი, მაგრამ აი ესეთნაირად, იცით, ეს არის სიტუაცია გულის წვეტის, რაღაცა მომენტებში აქვს ძალიან ისეთი გულის ტკენის მომენტები. ამას არ გამოხატავს, მაგრამ აქვს. შეიძლება თქვენც ამჩნევთ, რომ არ არის, აი, როიტყვენ ბოლომდე ჰარმონია მისთვის ამ ურთიერთობაში და გაითვალისწინეთ, შეიბრალეთ ადამიანი, ხო? შეიბრალეთ. არ არის ეს დასაკარგი პარტნიორი კიდევ გეუბნებით. გაითვალისწინეთ, ქალბატონებო. შეიძლება ეხლა ვიღაცაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. ნახოთ აბა და პერსპექტივა ვნახოთ ეხლა თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ვნახოთ. აქ ჩანს ოთხიანის თასები, როცა პიროვნებას გონია, რომ რაღაც ურთიერთობა დასრულდა და გულის წყვეტა აქვს. ამაზე აქვს ნერვიულობა და ჩანს აგრეთვე შვიდიანის მონეტები, რომ იმედი აქვს, რომ ყველაფერი აღდგება. ეს მე მგონი თქვენ არ უნდა იყოთ, თუ თქვენ ხართ. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ურთიერთობა დასრულდა? აბა ვნახოთ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. არის შანსი ჩემოკარგო ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მაგრამ ხო გეუბნებით, აი როგორია, იცით? თან რომ ძალიან ისეთი სასურველია ეს ურთიერთობა, რაღაც უცხო თვალის დასანახად ძალიან ლამაზი ურთიერთობა, მაგრამ შიგნით, აი, ბევრი კითხვის ნიშნებია და ბევრი რაღაც უთანხმოებები გაქვთ. პირდაპირ აი მიშდება შეკითხვა, რაზე დგას კიდევ თქვენი ურთიერთობა? რაზე დგას თქვენი ურთიერთობა? თქვენ ჩანხართ აქ მარტო და ფიქრებში. ნახოთ აბა. და რვიანის თასები.
რვიანის თასებს ხმამაღლა არ გავაჟღერებ, რასაც ნიშნავს, თუ გინდა დაგუგლეთ და ნახეთ ტაროში რას ნიშნავს რვიანის თასები და დასკვნა თქვენ თვითონ გამოიტანეთ. Მოკლედ ასეთი სიტუაცია. Perspectiva, modi, ceva, da, o ceva, perspectiva, zi, da, ce vechi, tot, da, orice, sau, dar, samă, tema, zi. Acamovi, da, ca batoni sculi. Valetis, monetebi. Pirovne, baromil, țareț, armat, ebole. Წარმატებული პიროვნება, რომელიც თქვენ გაგვირდება და საერთოდ აგვირდება ამ სიტუაციას, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. Გაგვირდებათ თქვენ. Გაგვირდებათ თქვენ. Ის არ ჩქარობს. Შეიძლება არ თქვენ არ ჩქარობთ, მაგრამ ის ეს არის რაც არის. Მაგრამ თქვენ აი დროდადრო ცოტა ჭირვეულობას ამჟღავნებთ და აი ამაზე იკავებს თავს. Ასე რომ გაითვალისწინეთ, ჩემო კარგო, ეს არ მიიღოთ თქვენ შენიშვნად, ჩემგან. Მე ვკითხულობ იმას, რასაც ვხედავ. Უბრალოდ რაღაცა შეცვალეთ თქვენს აი ხასიათში, რაღაცა შეცვალეთ, რომ პიროვნებამ ზურგი არ შეგაქციოთ. Კარგით? Იმიტომ რომ ეს არ არის დასაკარგი პიროვნება. Მინდა გისურვოთ, რომ იყვიან აი ჰარმონიული ურთიერთობა, ისეთი ურთიერთობა, რომ კარგად უგებდეთ ერთმანეთს და ეს თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ ორივეზე, ხო? Რომ უგებდეთ ერთმანეთს კარგად. Da, როდის უგებენ ადამიანები ერთმანეთს კარგად, როცა უყვართ. Მათ შეიძლება, როცა უყვართ, მათ შეუძლიათ უკვე დაუთმონ ერთმანეთს, ხო? Ბევრ ამეს უთმობენ ერთმანეთს, როცა შეყვარებულები არიან. Აი ეს არის. Როცა არ უთმობენ, აქ უკვე სიყვარულის ნაკლებობა. Ბუნებრივია ეს ამას თქვენ ხვდებით. Da, ეს არის უბრალოდ ერთგვარი ტესტი, რომ თქვენ მიხვდეთ, რამდენად არის თქვენში აი ეს გრძნობა მის მიმართ. Რამდენად შეგიძლიათ მოთმენა, რამდენად შეგიძლიათ მიტევება და ასე შემდეგ. Აი, იმდენად გიყვართ თქვენ ის. Და რამდენად შეუძლია მას მოტევება და პატიება, ამდენად უყარხართ მას. Აი, ესეთია, ჩემო კარგებო, ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, ესეთი იყო. Ჩვენ ვისაუბრეთ ორი ადამიანის ურთიერთობაზე, წალქოშა დინებებზე, თქვენს პერსპექტივებზე, მის ხასიათზე, თქვენს ხასიათზე, თქვენს ჰარმონიულ ურთიერთობაზე და რა უშლის ხელს თქვენს ჰარმონიზირებულ ურთიერთობას და რა შეუწყობდა ხელს თქვენს ჰარმონიულ ურთიერთობას. გაითვალისწინეთ ეს რჩევები, ნამდვილად მოგებული იქნებით და კმაყოფილი იქნებით, შემდეგ გაგახსენდებათ აი ეს ჩვენი დღევანდელი საუბარი. Რაც შეეხება ვიდეოს, და ლაიქეთ ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ თითოეული თქვენი ლაიქი. Პირველ რიგში თქვენთვის არის აუცილებელი, რომ რაღაც ესე პოზიტიურად იმუშაოს ამ ინფორმაციამ და შემიძლია სამი არკანი ამოვიღოთ თქვენთვის, როგორც პროგრამა ამ ურთიერთობის ჰარმონიზირებულად წარმართვისთვის. Ნახოთ აბა სამი არკანი, რას გვეტყვის ჩვენ, რას გეტყვით აბა ტარო სამი არკანით. Ეს სამი არკანი დიდ ვერაფერს ვერ გვეუბნება, გარდა იმისა, რომ აქ არის ბარიერები და ამ ბარიერებზე ჩვენ ვისაუბრეთ უკვე და ეს თქვენშია ეს ბარიერები და თქვენვე უნდა მოაწესრიგოთ. Და კიდევ გამოჩნდა მესამე პიროვნებაც. Აი ეს მესამე პიროვნება რომ არ დაუშვათ ურთიერთობაში, რომ არ აი მესამე, რასაც ქვია სამკუთხედი, რომ არ წარმოიქმნას, ამიტომ რაღაცა უნდა შეიცვალოს ამ ურთიერთობაში, უფრო მეტი სიყვარული, უფრო მეტი პოზიტივი, მეტი დათბენა, მეტი მოთბენა, მეტი მიტევება, თუ გეძვირფასებათ ერთმანეთი, მაშინ უნდა მიუტევოთ, ესეა. სხვანაირად არ შეიძლება. Და ლაიქეთ ვიდეო, რაც მნიშვნელოვანია თქვენთვის, ტაროსთვის და ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ ამ მესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ რომელი აპლიკაციაც გაქვთ, იქიდან დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ვიდეოს არის საშუალებით დაგირეკავთ. Online-ში მოხდება ეს ჩვენი გასაუბრება. თქვენს თვალწინ, აი როგორც ვშლი ტაროს, აი ესეთნაირად გაგეშლით თქვენს თვალწინ, თქვენს
informația asta, mugațuit informația asta arodan. Tu când ai cinebit, ce-mi dasvat, pirdapir online și tu când ai cinebit, să mi-e amaze informația asta. Tu când am informația, bidic nebit, capt hilebuli, anu, ce iarahebuli. Ძალიან კარგი, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. Არ მახსოვს ჩემი ტელეფონის ნომერი თუ ვთქვი 599577383. ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი. Გისურვებთ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. Მომავალ შეხვედრამდე.